აჰა. კაი, აჰა. კაი, ახედე, всё, საკმარისია. მე დავუჭირე ხელი, გთხოვ დავუჭირე. ადექით ბავშვებო, ადექით ლამაზად. 0 2 1 3. კარგია. სურათებს იღებენ მხოლოდ. კი, არა, დაუკარე, მიდი. აა, ეგეც კარგია. მოდი ვიცი. გაგრძელე, გთხოვ, რამე იცეკვე. ჩვენსკენ სახით ყოველთვის ჩვენსკენ იყავი, აი ესე? კაი, всё, გვეყოფა. კაი, ვეფეროთ, რაღაცები ვაკეთოთ, შემდეგ მარჯვენა ხელი შეგიძლია აწიო და ისე მოეფერო. მე ისა იმას ვეუბნები. კაი, ეგეც კაია, მერე გვანსაც ვეუბნები, ხო რა არაფერი. სამი, აუგდე, წამოდით, ერთმანეთს უყურეთ, არაფერს არ აქვს აზრი. ხო. ბანძიქარი იყო ერთი. კაი. 1 2 3. და ხშირად გავუცინეთ ერთმანეთს. ხშირად, აი ესე. მიდი. მიდი ბარემ თუ რასაც მოვასწრებ. აჰა. აჰა, მიდი, თვალებში უყურეთ ერთმანეთს. იხას, არ შეხვიდიანი გთხოვ. ერთი აბა, მიდი, 1 2 3, წავიდა. ან სამი წავიდა, როგორც შეძლებ, აი ესე კარგია. გვანცა გასწორდება და დავიწყეთ. 1 2 3. დავიწყეთ. ოჩა, კარგია? კიდეც ეს უჯავა. არა უჯავს. არ ღეჭო ირაკლი ეგრე აქტიურად. აბა, აჰა. ერთმანეთის ვაუ! განცა შეხედე შიფარს, აი ესე, კარგი, აი ესე, აი ესე. შეხედე სიყვარული და სექსუალურად. აი ესე, ოღონდ არ გიხსნის ეგრე. რო გიხსნი და მაშინ, ანუ ხშირად გახედე, აი ახლა აი ფილმებში რო, აა, აი ესე, კაია. თან, ხო, კარგია, ძალიან კარგია, ძალიან კარგია. ცოტა ხელი მე დამასვე. აიცა. ჩა, მაგრამ კადრები მაქვს. მაგრამ იდეალი. ბიჭო, თუ არ იცი, ბიჭო. ტუჩებში აკოცებ ხალხო ერთმანეთს, ცოტა უფრო ახლოს. ხო, შენ მუხზე გედოს? აჰა. აი, კაია. რეჟიმის ხაჭაპური აი იმ ღვინოს ხვდებოდა. აი ეს დააძველა ბაბუა ჩემმა, რა შიზუფოსისა ვარ. მაგრამ აბა, აი ეს როგორია? აუ, მაჩვენი ეს ღვინო აღვინო მომწლა. აი ეს არის შვილის, ეს შვილის, ეს იმის იქით, ეს კიდე იმის იქით და მიყვება რა, ეს რა. ანუ ეს ჩვენია და წავიღოთ. ეს ჩვენია, ეს. მე მგონი არც თქვენ გასწრებთ ხო? ეს რო დავხარ. მიდი, კარგია. მე მგონი რა. ანუ იგო. კი. აა, ხო, აი. ოუ. არა. ეს რომელი ღვინო ის? ეს ის ბაბუა ჩემის. აა, ბაბუა ჩემის ღვინო, ხო. ნო, ძალიან მართლა დაივას. შორს. რას ფიქრობ თუ არას მანქანა უფრო მისწვავს თუ კომუნას? ერთს ყავს მეორეს ფოკუსი. როგორც ჩამოწმებადო, რამდენად კი, ძალიან ძვირი გავუსტა. თან მოსვით ხოლმე. აი როგორც ფილმებშია რა, თან მოსვავენ. და ძალიან ბედნიერად. კარგია, ძალიან კარგია.